პირველი ასი და შვეიცარიის თანამშრომლობის ოფისი სამხრეთ კავკასიაში წარმოგიდგენთ. ბიზნესის მომგებიანობა ბაზრის მოთხოვნილებებზე, ხარისხიანი პროდუქტის წარმოებაზე და ხარჯის მაქსიმალურ შემცირებაზეა დამოკიდებული. აქედან გამომდინარე შერეული მეურნეობები მეტად ეფექტურია და საკმაოდ პერსპექტიულად მეჩვენება. ეს ასეთ მეურნეობას დღეს ზუგდიდის რაიონის, სოფელ კოლხიდაში ვნახავ. გამარჯობათ. გამარჯობათ. იმდენი სასიამოვნო ინფორმაცია მაქვს თქვენი შერეული ფერმის შესახებ, რომ თავად რო არ მენახა არ შემდგა. ივენტებს გავუმართლებ ალბათ. აი გაიცანეთ ეს არის ბატონი ვოვა, ვინც ამას ყველაფერს აქ ხელმძღვანელობს და ვისი მეძეც ვარ და განახეთ ახლა ფერმას. სიამოვნო. ეს არის სოფელი კოლხიდან, ზუგდიდის რაიონი. აგაჩინდა ფერმა, ამ ფერმის ავტორი, შემქმნელი, იდეა მოვიდა გერმანიაში ცხოვრობის. ჩვენი თავის გამოგედა მანონა ტენკლედან ის ძეი დაშინდეს აკოლშედაში ამის შემდგომა დაიწყო 2010 წლის მაისის თვეში და ამისვე რაც გაშენდა აგერა სახეზე ორგანიზით ესა ჩვენი ფერმა აკავშვიდობა ეს დროხები ჩამოყვანილი არის ნინოტრინდიდან არის შვედში აკაური ადაპტირებული მეორე თაობა არის არის ნამატი 14 ჯერჯერობით თუ სულადობა რამდენია 40 ჯერჯერობით ჯერჯერობით ესე გამათი თუ გავითვალისწინებთ ესე კარგად მიდივარ კარგად მიდივარ მოვაჭამო შეიძლება ის შეიძლება ჯერ არაა დრო მაგრამ შეიძლება ლამაზი არსებები ისეთი თვალებით მიყურებს ანუ ой ფეთ საგიყრი გოგო რა დღეში ხარ ისე გავშალე მარტო ეს ძიშის ყავ არა არის კიდე კვარაცხელი ეს ძიშის ესენი არის 30 არის შვედი და 10 არის კვარაცხელი საქართველოს ძოხები. მერძეულებია თუ მოწოდე? ესენი არის მერძეული ძოხები ყველა. ანუ ხორძე არ მუშაობს. არა, ძეზე მუშაობს. რამდენი კაცი ყავს თუ დასაქმებული ბატონო? ძეზეობით 3 მომღერლი ქალია. 2 მამაკაცია. 5 ოჯახია ძეზეობით. 5 ოჯახია. შეძაძე მოგზანდებია. 10 ნახევარზე ჩებიან დილით. მე საღამოს მოდია 5 ნახევარზე 800-ზე მოხდება. წესი არის ერთი ქალი მორიგე 800-ს ალაგებს ერთი მამაკაცი. საერთარულ ეს არის ყველა ჩვენი ვეტექინე რომელიც გამყოფობა და აცხებს აიმაზე მაგია თვითონ ყველაზე ვეტექინე აქცევს აი სა კავკასიის წაბლა და შვიცის ნარევი. აჰა. რომელიც უკვე ადაპტირებულია და რომელიც უკვე ჩემპიონებსაა მიჩნეული. კვარაცხელის ჯიში ძროხები გაქვს? კი, აქეთ ახ. შეთანხმებია ეს ტრადიციები თუ არის? ეს თავისთავად ადგილობრივი მეგობრული ჯიშისა საერთოდ საქართველოში იყო ერთი კვარაცხელის ჯიში ძროხ. მეტი ქართული ჯიში ძროხა არ არსებობს. არის მარტო კვარაცხელის ჯიში ძროხა. ესე საინტერესოა, ყველადობი დიდად განსხვავდება ან? კვარაცხელია ცნობა გეტო 14 12-დან 15-მდე და ესენი ცნობიან 14-დან 20-მდე. ცხმიანობა ზოგი ერთი და იგივე დონისაა ცხმიანობა როგორც ამათ ისე კვარაცხელი იზის კაი ცხმიანი ძროხები არიან და ყველა ძროხები ყველა გამოდის ეს ახლა ყველაზე მთავარი აქ საკვები ბაზარი რითა და საკვები ჩვენ მოგვაქვს ახალციხე და როგორც კომბინირებული და ისე თივაც ძვირი არ გიჟდებათ მერე არც ისე სადა ძვირი კი არა არ გიჩვენეთ არ ფიქრობთ თქვენ თვითონ არა ჩვენ უკვე ადგილებს ვაპირებთ ჩვენ იმის შეგნახა და შეჯერობით ახალციხიდან დაგვაქვს. ის საინტერესოა ულუფა რა უჯდება საქონელს. ამ 40 როხას რაც აქ ყავს. დღეში ჭირდება გზა 200 ლარი საჭმელი. წელში ამ 40 როხას ჭირდება 1000 ლარი საჭმელი. და წელადობა დაახლოებით რამდენია? წელადობა უნდა იყოს 600 ლარი ყველაზე ნაკლები. როცა ყველა მოიგებს უკვე 600 ლარი უნდა იყოს ყველაზე ნაკლები. 700 ლარი რამდენი უნდა იყოს წელადობა? აუ ფიქრობთო საკმაოდ მომგებიანი ბიზნესია. არა, მომგებია, ძალიან კაი მომგებიანი თუ მოუვლება თუ. ჩემი ფეთი ლამაზებია და ამას როგორ არ უნდა მოუვარო და მოეფერო. ხმოს ვიფიქრებოთ. ხმოს დედერძით. დღეში ორჯერ. კი, ხდება რაღაც. კი, ულამაზეთი ქალბატონებიო. მოდი, მე
ჩვენ ნახეთ მომავალი თაობა. სიამოვნებით. შეიძლება ძით გამოკვებაში მე სულ მოგეხმაროთ? კი, ამბობთ, თუ შეიძლება მე ცდილად უნდა ვწადო თქვენთან ერთად. ვოთ. კარები დაგვიკეთე, ხო? თორე გაიქცევიან. მოდი. აი, პატარას მე ვაჭრობდი თქვენ. კი, ბატონო. მოდი, მოდი პატარა, მოდი. გამექცა. მოდი, მოდი. სამკინა გამექცა, მოდი ახლა. მოდი პატარა, მოდი, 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 შენთან. აი, აი ნახე რა მაქვს, ნახე რა მაქვს შენთვის. ნახე რა მაქვს. მოდი, მოდი, მოდი. ისე მართლა საკვირველია, ქალბატონი და სოფლის მეურნეობის ბიზნესი და საიდან მოგივიდათ ეს აზრი? რა ვიცი, მთელი ისტორია. საერთოდ მიყვარს ცხოველების ჯიშები, ცხოველები, მითუმეტეს პატარებზე. მე მგონი ხო ცხოველებაში ვეღარ შევჭამ უკვე. გერმანიაში გავთ ესეთ მსგავსი ბიზნესი. არა, არა. სულიად მოულოდნელად მოხდი ამ გაუგებრობაში. რაღაც ეგეთი სპონტანური გადაწყვეტილება იყო, ასე ვთქვათ. ნახე რა მადაზე არიან, გავგიჩი. ოფისით ვიზამდები. აა. მე ასე ვთქვათ, ვისკუპე ინტერიერის დიზაინერობიდან ფერმაში. ისე ნამდვილად ეწყობა თქვენს ფერმას? დიზაინი. დიზაინი. ტილოპო. მოდი. იაო პატარა. იაო სიხარული. ეყოფა ეს უნდა დაუმატოთ, მიმოდა. აფაიმე რა სიხარული ხარ. საქართველოს რამ გადაგაწყვეტინათ სოფლის მეურნეობაზე რომ მიიღოთ? არა, საერთოდ მინდა და რაღაცა ინვესტიცია გამეკეთებინა და დიდი ხანი ფიქრობდი რომელი მიმართულებით. ეხლა გადავწყვეტე რომ გავაკეთე ჩემი ფერმა. გამოუშვა ყველი. რომელი დაიწყებულია, დაკარგულია. არ მაძლევს, მიმოზა, არ მაძლევს. აუა! მიგვინა. და არ მაგ მეტი, არ მაგ მეტი, არ მაგ აუა. გამოდი, თორე არ დაგიჯერები. ნახე რა დღესია, ნახე. ბაიმე. ნახე რა დღესია. მომდევ. შო, შო. აუა, ნახვამდი, ნახვამდი. რაღაცა ინვესტიციას ვაპირებდი საქართველოში, იმიტომ რომ ხედავ რომ ლაგდება ქვეყანა და ქვეყანას ემსგავსება, მაგრამ დიდი ხანი მომიწია ფიქრმა რომელი მიმართულებით მეფიქრა, ანუ რომელი მიმართულებით ჩამედო ინვესტიცია და გადაწყვეტილება ასე ვთქვათ სპონტანურად მივიღე. გუშინიან ხო საუბარი? ერთ-ერთ ჩამოსვლაზე ასე ვთქვათ გავსინჯე სულუგუნი მონატრებული და სასტიკად არ მომეწონა გემო. ეს არისო ის, რაც აი ბავშვობაში ბედიასთან მიჭამია, აბსოლუტურად სხვა ყველი იყო. და გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა ზუსტად ისეთი ყველი, აი ბედია რო აკეთებდა, ის თავობა რო აკეთებდა, ანუ დღესდღეობით დაკარგული უკვე. ეს ჯერ კიდე ხდება გერმანიაში, ანუ სადაც მე უკვე 20 წელი ამცხოვრობ. ჩემს ნაცნობ მეგობრებსაც მოსწონ სულუგუნი ასევე და ამიტომ გადავწყვიტე რომ ეს გამეკეთებინა. მოვიდა ინფორმაცია. საიდან საინტერესო? ჯერ მე თვითონ დავიწყე ინტერნეტში მასალების მოძიება, სხვადასხვა ჯიშებზე ანოტაციები წავიკითხე, გავეცანი რომელი უფრო შეიძლება ადაპტირებადი ყოფილიყო საქართველოში. მე ჩემი არჩევანი შევაჩერე შვიცერზე, აი ეგრეთ წოდებულ წაბლაზე, ყველაზე უფრო ამართლებს ეს ჯიში საქართველოში. მე ჩამოვედი, ვიპოვე საჭირო ხალხი, დავუკავშირდი ნაცნობებს, უცნობებს, ყველა ერთად შევაწუხე. ვიარეთ სოფელ სოფელ, მე და ჩემი მეგობარმა ანამ. მოვიწიეთ ძველი დაკარგული ყველი სახეობები, რომელსაც არ იცნობ საერთოდ ჯერჯერობით ქართული პუბლიკა და ეხლა ვაკეთებთ ექსპერიმენტებს, როგორ შეიძლება ეს ძველი დაკარგული სახეობები მივაწოდოთ ქართულ მომხმარებელს და არამარტო ქართულ მომხმარებელს, შემდეგში უნდა საზღვარგარეთაც გავიტანო გერმანიაში, ასე ვთქვათ. ისეთი ყველი სახეობები გვაქვს ნაპოვნი და ისეთი გემრიელებებია ნაპოვნი, რომ აი ჩოდვის კითხვა რომ ეს არიყიდებოდეს. თან მინდა ძალიან დიდი ყურადღება გავამახვილო არამარტო იმაზე, რომ ეს გამოდენიმე სახეობა და ბევრი სახეობა ყველი, ასევე დიზაინზეც. ანუ როგორ შეფუთვაში, როგორი ფორმით მივაწოდებ მე ამას დევანდელ ბაზარზე მყიდვავს. ეს აქცენტს ვაკეთებ ამაზეც. გარდა იმისა, რომ ეს უნდა იყოს ბიოპროდუქტი აბსოლუტურად და აბსოლუტურად სუფთად დამზადებული. იმდენი რაღაცასაც გაცნობილი. გერმანიიდან რომ რის ფაქტორებით გეწოდინება თქვენ ამ ბიზნესის? რის ფაქტორები? რისკის ფაქტორი ყოველთვის არის. უბიზნესოდაც არის და ბიზნესში მითუმეტეს არის. მაგრამ რა ვიცი, ავანტურისტი ვარ ბუნებით. შესანიშნავი. არ მეშინია არანაირი რისკი.
გერმანიის მოქალაქე ხარ და გერმანიაში რატომ არ გააკეთებს გასები? აა რამოდენიმე მიზეზის გამო. პირველი მიზეზი ის, რომ საპენსიო ასაკში მე და ჩემი მეუღლე ვაპირებთ საერთოდ საქართველოში ცხოვრებას. ეს უმთავრესი მიზეზი. მეორე ის იყო, რომ ძალიან ძვირი სიამოვნება იგივეს გაკეთება გერმანიაში, იმიტომ რომ დაახლოებით 10 ჯერმეტი დამიჭდებოდა ეს ყველაფერი. და მესამე, თუ ზანის ალ პატოში არ ჩამიცხლით, რაღაცა პატრიოტული იყო. მინდოდა რომ საქართველოში რაღაცა გამეკეთებინა კარგი. საქმე მეტყველებენ თქვენზე ასე რომ ყალბი პატოში არ გამორიცხეთ. არ ვიცი. ხო, მაგრამ სულგუნის ტექნოლოგიებს ხომ ვერ იპოვიდი გერმანიაში? არა, გერმანიაში ვერ ვიპოვიდი, მაგრამ ეგეც მოგვარებადი პრობლემა, ასევე ხარჯებთან დამოკიდებული, ანუ მე შემეძლო გამომეწერა, ესე ვთქვა, ქართული ტექნოლოგი, რომელიც მე სულგუნს გამიკეთებდა. ეგეც არ იყო პრობლემა პრინციპში. ეს ყველაფერი თქვენი დიზაინია? ხო, დიზაინი ხო, მაგრამ ჯერ კიდე არ არის დასრულებული, ეს 8 თვია დავიწყეთ მშენებლობა, აქ მილიონი დეტალია, რომელიც ჩაფიქრებული მაგ და კიდე უნდა გავაკეთოთ, ახლა სამთარი იყო დანდო. შევწყვეტეთ ყველანაირი სამუშაოები, აქ კიდე უნდა აშენდეს ორი მსგავსი შენობა, კიდე უნდა ჩამოვიყვანოთ ძროხები, აპარატურა გზაში ამერიკიდან მოდის, საწარმოსთვის, ის საწარმოსთვის. და აი დეტალები ეს უკვე ჩემი ის არის. ხედვა იქ რაღაცა ესე არ უნდა იყოს, აი ეს ფერი უნდა იყოს, ეს მერე. დღეს რასაც ნახულობ დამიჯერეთ ვიზუალურად. მადლობა ხო. აი მილიონი რაღაცაა კიდე შესასწორებელი, გასაკეთებელი, აი ცირე დეტალი და ესე ის არ მომწონს ესე რა, აი ყველაფერი უნდა გამოცვალო მერე საფუძვლიანად გავაკეთო და ასე შემდეგ. თქვენი თანამშრომლობით ტანსაცმელიც კი თვალში საცემია დიზაინის ხო? ხო, ეს მე მოვიგონეთ. ფაქტობრივად ძალიან ორიგინალური ესაა გვაქვს ლოგო. რამოდენიმე ვარიანტი შემომთავაზეს ლოგოების და ავირჩიეთ თაგვი. იმიტომ რომ თაგვი რაღაცნაირად სათავგოსთან და ყველთან ასოცირდება. ხო. ბრენდის სახელია ჰამო და რას ნიშნავს? აა, ეს ძველი მეგრული სიტყვა, ძალიან ადრე იხმარებოდა ეს აი ყველთან ძიძნაწარმთან მიმართებაში. დღეს უკვე იხმარება ყველაფერ კარგთან, ტკბილთან, გემოვნებიანთან მიმართებაში. არ ვიცი რამდენად ვართალია, მაგრამ მითხრეს, რომ ძველ ქართულადაც ჰამო და საამო. საამოს ისა პრივატის. თან უცხოელისთვისაც ადვილი წარმოსათქმელია სიტყვა ჰამო. დასამახსოვრებლადაც ადვილია. ვარკეთილის წმინდა გიორგის ეკლესიის ტერიტორიაზე საფუძველი ჩაეყარა საერთაშორისო გიმნაზიას. შენებლობის გაგრძელებისათვის გვესაჭიროება თქვენი თანადგომა. ჯეოსელის მაქსის და ბილაინის აბონენტებმა დარეკეთ ნომერზე 7657. ზარის ღირებულება 1 ლარი. ერთად ვიზრუნოთ მომავალი თაობის სწორად აღზრდისთვის. მერტი იყოს თქვენი მფარველი. გაიტა. გადა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ფონდი წარმოგვიდგენს მეექვსე საერთაშორისო ფესტივალს აღდგომიდან ამაღლებამდე. სამხატვრო ხელმძღვანელი ალექსანდრე კონსტანტია. მონაწილეობენ ვლადიმერ ფეისმანი, სერგეი ბაბაიანი, ეჰილა გულშტეინი, იოსებ ბარდანაშვილი. საქართველოს საორკესტრო და საგუნდო კოლექტივები. თბილისი 27 აპრილიდან 1 მაისამდე. ზუგდიდი 2 მაისი. გორი 24 მაისი. ბათუმი 2 ივნისი. ნუ თუ ვერასოდეს მიმხიარულებთ ერთად ძველებურად. დღეს ალბათ მარტო ვიქნები.